კითხო, ჩემ სიკვდილს ვინ იტირებსა, ვინ ჩამავნებს კრემლებსა საქმეს, ვინ გაიჭირებსა თუ ნათესავნი და ძმანი ისე აისხმენ ღილებსა ცოლიც ძალიან ვიტირებს ქვეყანას გააკმირებსა მეორე დღესა ისიცა სხვისაჭირს გაალხინებსა მე დეგის გულში ვიქნები ძილსაც ვერ დაიძინებსა ვენაცვლე ძუძუს გამზრდელსა გულით ეგ და მიტირებსა დედას უყვარვარ შვილები დედა არ გვახსონ შვილებსა ამიტომ წუთის სოფელი ანჯავს და გვაცოდ მილებსა მიხახელაშვილს გაუმარჯოს უკვდავს უკვდავზე ბაღავს აგრევ